ეს უსტავეორია უყურებთ შაბათის კურიერს. თქვენთვის კიდევ ბევრი ექსკლუზივი გვაქვს. ასობით ადამიანი ხელისუფლებამ დახრჩობისათვის გაწირა. 2013 წელს მთიან აჭარაში ბიჯინა ივანიშვილმა საფუძველი ჩაუყარა გიგანტური ჰესის მშენებლობას. ხალხს უთხრა, რომ ხსნა ამ ჰესში იყო. ჰესი უსაფრთხო იქნებოდა, სახლებს არ დაანგრევდა, კლიმატს არ შეცვლიდა, ხეებს არ გაახმოვდა. დაასაქმებდნენ ადამიანებს, ადგილობრივები იქ იმუშაობდნენ, ფულს შოვიდნენ, უფრო კარგად იცხოვრებდნენ და აღარ ეშიებოდათ. ივანიშვილის ეს დაპირება რეალობად რომ ქცეულიყო, ახლა ელექტროსისტემას დამატებით 185 მეგავატი ელექტროენერგია უნდა ქონოდა. ხალხსაც უფრო ბედნიერად უნდა ეცხოვრა, მაგრამ რა, ჰესი არ მუშაობს. გიგანტური ბეტონის კაშხალში წყალი 2 წლის წინ უნდა ავსებულიყო, თუმცა ის ისევ ცარიელია. რატომ და იმიტომ, რომ გვირაბები ჩამოინგრა. დიახ, ჩამოინგრა და წარმოიდგინეთ, ეს რომ შენებლობის დასრულებიდან არა 2 თვის თავზე, არამედ ახლა რომ მომხდარიყო, რა მოხდებოდა? ალბათ წყალი ნახევარ შუახევს წაიღებდა და სახლებს მთლიანად მიწაში ჩაიტანდა. აჭარის გარემოს დაცვის სააგენტოს თანამშრომელს, რომელიც ამტკიცებდა, რომ ჰესის მშენებლობა საშიში იყო, სამსახურიდან წასვლა აიძულეს და გააჩუმეს. გარემოს დამცველები ამტკიცებენ, რომ მშენებელი შეცდომებს უშვებდა. ისინი ქვეყნის მოღალატეებად გამოაცხადეს. რატომ დაინგრა გვირაბები? იმიტომ, რომ ფული დაზოგეს. როგორ დაზოგეს ფული? ახლა ამას ეკაგა გუაგუეტყვის, რომელიც სპეციალურად შაბათის კურიერისათვის შუახევში ჩავიდა და ბევრი საინტერესო დეტალი გაარკვია. ეკაგა გუახლა სტუდიაში გვერდდება. ეკა, საღამო მშვიდობის. ძალიან ბევრი საინტერესო რესპონდენტი ჩაწერეს. შენ არა მხოლოდ ადამიანები, რომლებმაც ეს დეტალები კარგად იციან და ამ დარგის სპეციალისტები არიან, არამედ რიგითი ადამიანები, რომლებსაც ოქროს მთებს პირდებოდნენ, თუმცა საუკუნოვანი მთებიც კი თავზე ჩამოენგრათ. რა გახდა გვირაბების ნგრევის მიზეზი? გვირაბების ნგრევის მიზეზი სავარაუდოდ გახდა ის, რომ არ იყო შესწავლილი ბოლომდე ის ტერიტორია, სადაც ასეთი მასშტაბის სამუშაოებს აწარმოებდნენ. ეს არის მეწყერ საშიში რეგიონი, ზოგადად მაღალმთიანი აჭარა. იქ სტიქიური უბედურებები ისედაც საკმაოდ ხშირად ხდება. წარმოიდგინეთ, ეს არის ფერდობები, სადაც არის გაშენებული საცხოვრებელი სახლები და ეს ქანები ისედაც მუდმივად იძრება. ამ ფერდობების და მთების შიგნით გაიყვანეს სწორედ გვირაბები. ეს არის კილომეტრებზე გადაჭიმული. 27 კილომეტრი არის და მსოფლიოში თუ არ ვწდები, მეორეა სიგრძით, რომელიც ჰიდროელექტროსადგურისათვის ააშენეს გვირაბები. ეს მართლაც გიგანტური სიგრძის გვირაბი არის, რომელიც მაღალმთიან აჭარაში ხდება. თავარი მეთოდი, რომელი მეთოდითაც გაიყვანეს გვირაბები, არა სპეცტექნიკის გამოყენებით, არა უსაფრთხო მეთოდით, არამედ აფეთქებებით. ანუ მოდი ეკა, მაყურებელს ავუხსნათ უფრო კარგად, რას გულისხმობს ეს ყველაფერი. ანუ უფრო დეტალურად რომ გითხრათ, იმისთვის რომ გათხარო გვირაბი, არსებობს რამდენიმე მეთოდი. როგორც სპეციალისტები გვყვებიან, არის ბურღვის მეთოდი, როდესაც სპეციალური მანქანა, აი ეს სპეციალური საბურღის საშუალებით ბურღავს გვირაბს და ეს არის ბევრად უფრო უსაფრთხო მეთოდი, თუმცა ჯდება ძვირი. ამიტომ მარტივი გამოსავალი იპოვეს, იქ ჩადეს ტროტილი, ასაფეთქებელი მოწყობილობები და ქედი. როგორც მოსახლეობა, რომელიც ისედაც ინგრეოდა, ჩამოინგრა. რომ ძლავრი აფეთქებებით მიდიოდნენ წინას, რო ვთქვათ, გვირაბში, ვიდრე ეს იყო დაგეგმილი. შესაბამისად, აი ეს ფერდობი, რომელიც ისედაც მეწყერ საშიშია და ისედაც იშლებოდა, ეს პროცესი უფრო მეტად გააღვიძა და ეს სოფლები ახლა საკმაოდ სერიოზული საფრთხის წინაშე არიან. სხვათაშორის არქივი არის ყველაზე მაგარი რამ, რაც კი არსებობს და განსაკუთრებით კურიერის არქივი. ეკა გაგუამ არქივში მოძებნა ძალიან ბევრი განცხადება, რომელიც შუახევში ჩასულმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა, როგორ არწმუნებდა ადამიანებს, რომ ვინც გეუბნებათ, რომ აქ ეს ამ ჰესის მშენებლობა საფრთხის შემცველია, გატყუებთ ხალხო, აშენდებითო. და რაც მოხდა, ახლა უკვე ეკაგაგუას რეპორტაჟში ნახავთ. ეს კადრები 2013 წლის 16 სექტემბერს შუახევშია გადაღებული. ჰესის მშენებლობის დაწყებას ბიძინა ივანიშვილი ესწრებოდა. კაფსულაც თავად ჩადო და დაანონსა, რომ ახალი 187 მეგავატიანი ელექტროსადგური ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობას უზრუნველყოფდა. ეს კადრები კი 2 დღის წინ შაბათის კურიერისთვის გადავიღეთ. კაშხალში წყალი არ არის, ჰესი არ მუშაობს და არც დენს გამოიმუშავებს. დაანონსებული ყველაზე უსაფრთხო მშენებლობა დიდი საფრთხის შემცველი აღმოჩნდა. აქ გვირაბები ჩამოინგრა. არ შეიძლება. ეთერდა, არ შეიძლება გარეთ. ნებართვა აიღე. ერთი წუთი ტერიტორიის გარეთვა, შლაგბაუმის გარეთვა, კამერა. ჩემი ნებართვის გარეთში, ჩემი სურათი როგორ აიღებ? შენ სურათს არ ვიღებ, მე ვიღებ კადრებს და კამერას წინ უდგებით. ძალიან გთხოვთ, გაგვაცადეთ მუშაობა. აა, ჩემი ვიღებს.
Турме гуирабе бунда гаквалилго бурго петкебити методис гамоқенебит. Ану рато бурго петкебити ту гаинтересебт, имитом ром компанияс асе упро иапи уждебода, видре специалури гуираб гамквали манканис гамоқенеба. 700 метри чамоидане мере 500 метрси чамоингрева да азе ингрем греван гревит модиан цин. Хота ра ра вици. Ра нейде да амушавабен ам проект. Հեսիրոմ չամունգրևիստույսի խոգանց իրուլիպ շանեբլովիս դղիդան ամտքիցև դա աճարիս գարեմոս դացույս սամմարդուլոս գեոլոգիիս Սամսախորի սուպրոսի։ Արիել տուսկյած դիլով դա խելի սուպրևիստույս Աճարաշի, չէ միածրիտ, ասետի դիդի սոմիս կաշի էլեկտրոսատգուրեմի շենեբլով առարի գամարդլեմուլի, տավիսի գեոլոգի ուրի սիտուածի իտան կամում դինարի, ինտրոմ խոյլգան թիտքիմիս առարի խեոբա առարի ռեգիոնի սատաց հեջխուլի կերեմի արվիթարդեպոտես դա արիցոյդես սաշիշ գեոլոգի ուր պրոցեսը։ Ալիան բերի մեջխուլի կերեմի ադա ես գաղաքտի ուր էպս, ուբրալոտ դա աչքար էպս, պրոցեսը դա ուպրո ակտի ուրս գաղթիս։ Ես արիտ կոնի սախլի։ Սատ գադիս իս միլի, շեգի ձլետրով միտքրատ։ Ագե սախլիս կշ արիս պիդապի գավունիվի գասուլի ագեր սխլեպի դուրծքնը։ Ագեր ամ սախլիս իկիտի դան։ Անդ պիդապիր կոյնի սախլիս կոյշ գադիս։ Հո պիդապիր ագեր սախլիս Ես խուլոս ռայոնի սոպելի գուրդա։ Գույրաբեմի ակ պիրդապիր մոս սախլովիս սացխորոբելի սախլեմիս կոշ գադիս։ Ապետքեմեմիս գամո սախլեմիս ումետ էսոբա դազիանդա, դա իպզարակ էվլեմի դա իադակի։ Կոմպենսացի ադգիլոբրիվեմիստույս առավիս միուցիա, ուտխրեսրով մատի սախլեմի դանգրեույս պիրաս հեսիվ շենեբլոբիս գամո արմիսուլա։ Միս մերը մեր խիլի աղարմու միկրետին, մո ակվավիլիվա շեվա, շուայի մաշին չիր, սունի դեիցամ լահայերի չյուր, ամերան առապերի թելի ամն դենի ծելի ամ վաշլի խիս, իտուրով դա եվ շուլի շուլի բերի ենցին, իտուրով դա ուջամ։ Ամբուն է բաշից խավրով դա խիլս խիդու, խիլս խիդուլով ակվելապես կեպիսեր։ Համար մոդիս առապերից։ Այն նիկոս էբի է, նիկոս մոգա խմոված էչ խողկը մուածիր էվի։ Ադու խեպի խմեպա։ Խմեպա, այն նիկոսից խմեպա, էգ էլ սախուկան դիդի նիկոսի աչելի, արմ կոնդա դուրը մումիչ ուրնի բիախ, խմեպա։ Սխլեպից դա իկ արգավ ամբ։ Սխալի է գեր, ամ բոսոլի սիքից սխալի է, կամոդի ու դա սխալի զապխոլ չի իքի դամ զիդեղ դի աս սխալիս դա լեվ դի չիվի սխալ, հրամի աղար մեջ տաշում։ Միլի մոտիս ագեր է, ասի, ասի, ակտես։ Ասի, պերդապր չոնց կոյմոտ գադիս է, խլով։ Ադես, ասի, սախ կոշ գադիս դա, սախլի կատախնիլի է։ Դազիան դա։ Դազիան է բուլի է, սախլի դա մեշինի է, մե, ես միլի գադիս, ես տերիտորիա չեմի է, մակ գելեմ դի միտիս ակետեպեն է վերակետեպեն, դինարը մոտիս, սկալի է կոշ, կակետեպեն մոտիս դա, էխլա մեզ ավտխեշի վար խոլա նայրադան սուր։ Չեիլ է բարու սախլի դա ինգրես։ Հայշիլ է բաբա է սախլի։ Հեսիվ շերեբլով առոմլած ջամշի չույդմետի սոպելի դա զարալա խալխմա ակցի է բիտ գաղապրոտեստա։ Թումցա օրիատաս թոտխմետից լիս ռվամարց խելի սուպլեմամ ռայյոնշի սպեցրածնի շեի խանադը խալխի ձալիս գամոգեն է բիտ Հորգարի սեիսմոլոգի ուրի, հիդրոլոգի ուրի, գիոլոգի ուրի դասկունեպիս գարեշը կացև շեն է բլովիս նեպարդում։ Շեիս ծավլետ մետքի ուտխարի, շեիս ծավլետ ծինամդեքի առավարդ։ Թուկ իկնեպա դասկունա ռոմ շեսատ լեպելի է, կա
ჩვენი სახელმწიფო ტრებიკი არა ვართ. ანაქაურობას მიწაწყალი ან ჩვენი სამშობლო ჩვენზე მეტად ხო არ უყვარს, კაცო, ვიღაც იმას ნორვეგიელ ვიკინგ ჩვენზე მეტად კი არ უყვარს. ხო და არ მოგვისმინეს. მოგვისიეს შემდეგ მილიცია, პოლიცია. ბათუმში მთელ აჭარაში თუ ვინმე ჩვენი სოფლიდან ასად ვიდან იყო საჯარო მოსამსახურები, ჩვენი შვილები, ნათესები, ყველანი გამოგზავნეს. შემდეგ სპეცნაზია მოიყვანეს 2019 წლის 8 მარტს. დაგორბიეთ. სპეციალისტები ამბობენ, რომ ჰესი, რომელმაც რეგიონი კატასტროფამდე მიიყვანა, სიღრმისეული კლოვების გარეშე აშენდა. ჩქარობდა ინვესტორი და ჩქარობდა ხელისუფლებას. ფაცი ფუჩიკი საბედისწეროს შეცდომა დაუშვეს. მწვანე ალტერნატივის წარმომადგენელი დავით ჭიპაშვილი გვიყვება, რომ ნებართვები ელვისებური სისწრაფით ჰესის ასაშენებლად რეგიონში ენერგეტიკის მაშინდელი მინისტრის კახი კალაძის ჩასვლის შემდეგ გაიცა. 2013 წლის სადაც სექტემბერ-ოქტომბერში ბატონი კალაძე ჩავიდა აჭარაში, შეხვდა ამ კომპანიის მასასტრაფადვე მოხდა აბსოლუტურად ეკოლოგიური დადებითი ეკოლოგიური ექსპერტიზის გაცემა. დოკუმენტზე, რომელიც პრაქტიკულად ნახევარფაბრიკატი იყო, თვითონ ეწერა თავისივე დოკუმენტში, რომ დეტალური გეოლოგიური კვლევების ჩატარება დაგეგმილია შემდგომ ეტაპებზე, თუმცა შემდგომ ეტაპები აღმოჩნდა პირდაპირ მშენებლობის დაწყება. 17 სოფელი დაზარალდა. და ეს არც ერთი, ეს 17 სოფლიდან არც ერთი საპროექტო არეალში რატომაც მოხსენებული არ იყო. აუმბობდნენ, რომ აი გვირაბი გაყავს სოფლის ძირში. ის, რომ აი ამ თაზე შეკედლებულას ვთქვათ, განლაგებულ სოფლის ძირში გვირაბი ბურღოფეთქებით გაყავს. და თან თვლი, რომ შენი პრობლემა არ არის იქ ხალხს ზემოთ რო სახლები ებზარება და მთელი მთა რო მოძრაობს და ზანზარებს, ხო? აი ეს არის უკვე ძალიან სერიოზული პრობლემა. ის, რომ ხელისუფლებას ეჩქარებოდა, ამას მთავრობა არც მალავდა. ჰესის მშენებლობის დაწყების დღეს ეკონომიკის მაშინდელი მინისტრი ამბობდა, რომ ყველა ბიუროკრატიული ბარიერი სწრაფად გაიარეს. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ უმცირეს დროში შევძელით ყველა იმ ბიუროკრატიული პროცედურების მოგვარება, რაც საშუალებას მოგვცემდა, რომ სამუშაოები დაწყებულიყო. ბიძინა ივანიშვილი კი მოსახლეობას პირდებოდა, რომ არანაირი საფრთხე არ დაემუქრებოდათ და ახალი ჰესი ახალ სამუშაო ადგილებს გააჩენდა. ყველაფერი სამართლიანად იქნება. თქვენ ისეთ თბილი, ისეთ საყვარელი ხალხი ხართ, რომ გუნჩულო ხალხი ხართ, აჯერებთ და ყველაფერი კარგად იქნება. საბოლოოდ კი ყველაფერი პირიქით მოხდა. კაშხალი, რომელიც წყლით 2 წლის წინ უნდა აღშევსებულიყო, ახლაც არიელია. სახლები დაბზარულია, მეწყრული პროცესები გააქტიურდა და ადგილობრივებს ეშინიათ, რომ ერთ დღეს ყველანი შესაძლოა მიწის ქვეშ აღმოჩნდნენ. მოსახლეობა საფრთხებულება, ხები გახმა 22 ხე ამხმარი კლათ. ორდედაში არც ერთი ხე არ დაჩება გახმარი გამხმარია ყველა. მე თოვლი მოდი 3 მეტრ თოვლი მოდი ზაგა 2 მეტრ თოვლი. მე რა შეაჩერებს მაგას? ეს უსაფრთხოა გასაყვანია ხალხი. უსაფრთხოა. მეცხრე საშიშია. მე გოლები დასკვნა მიგვაქვს ჩვენ. 2-3 დასკვნა. მე თურქი ასე დაწერილი. ნუ ეს აი მეცხრე საშიშის ზონა და ცოცავი ადგილი. ამდენი აფეთქების შედეგად შექანებულია მთელი ფერდობი. შექანებულია მთელი ფერდობი. ქვები გორავს. ქვათაცვენის ადგილებიც არის. ეს დღე რომ არიყოს, ქვები აქ იგვიღებს, მაგრამ ჯერჯერობით გვაქვს დღე, მაგრამ ესეც ხმება. პირდაპირ გრუნტზე მიდის წყალი. პირდაპირ გრუნტზე. რამე დასმული არა, არაფერი არა, გაკეთებული კარკასი არ აქვს, რა ვიცი, რამხელა წნევას გაუძლებს, არ გაუძლებს, ამას ჩვენ არაფერს არ გვეუბნებიან. უსაფრთხოების რუკა არ დაგვიდეს. არც გარემოზე შეფასების რა ზიანი მიადგება, ამასაც არ გვეუბნებიან. წალეკოს სოფელი. შეიძლება წალეკოს. რა თქმა უნდა, მარტო ამას კი არა, იქაც ზიანს მიაყენებს და ამის ქვემოთ რა თქმა უნდა ყველას. მოსახლეობა შველას ითხოვს, თუმცა შველელად არავინ მიდის. კერძო კომპანია, რომელიც ჰესაშენებს, ამბობს, რომ აქედან უნდა გადასახლდნენ, თუმცა ამისთვის ფულს არ იხდის. 25000 ლარს ოჯახებს სახელმწიფო დაპირდა. ამბობენ, რომ ამ ფასად ვერაფერს იყიდიან, ამიტომ პირობას არ თანხმდებიან. ესე იგი, ფაშისტები მაგას არ გაკეთებენ და საკუთარ მოსახლეობას რომ ხელისუფლება ასეც აკადრებს, იმას რეკუტნება კი ვიცი მე, მაგრამ აღარ არის ახლა ის ძალა. დავიდა საქართველოსთან ხალხი და აღარც აინტერესებენ ამ ქვეყნის არაფერი და აქედანაც ავარ თარალი პრობლემა. 1500 დოლარ თურქს აძლევდნენ. აქა 2500 ლარად ამუშავებდნენ. ადამიანებად თართულდნენ. დღეში 16 საათი ამუშავებდნენ. ხან 14 საათი. 8 საათის მაგივრა. ვისაც შეძლო ყველა მჭამა. დაწყებული თბილისი და დამთავრებულია კანკებლბამდე. ყველა მჭამა რამდენი შეძლო. კორპუსები აშენეს ბათუმში. ამ ხალხს ესე იგი წარმოიდგინო მშიერი დატოვეს და ერთი ლარიც არ მიცეს. და ის ნორვეგიელი ამბობს ინგლისელი. ჩვენ სოლიდური თანხა გამოყავით ყველაფერზე.
ჩვენ ყველაფერზე გამოვყავით პული, საწავიდო. შუახევ ჰესს ნორვეგიული Clean Energy ინვესტი და ინდური Tata Power-ი აშენებენ. კომპანიაში ადასტურებენ, რომ შენებლობის დროს მცდარი გეოლოგიური დასკვნები გამოიყენეს და სანაცვლოდ ბოლო დროს ყველაზე მასშტაბური ავარიის წინაშე აღმოჩნდნენ. ჩამონგრეულ გვირაბებს ახლა თავიდან აშენებენ და მომავალი წლის დასაწყისში ჰესის ამუშავებას აანონსებენ. ის გამაგრებითი სამუშაოები, რაც ჩვენ ჩავატარეთ, არა საკმარისი აღმოჩნდა. გეოლოგია იყო ჩატარებული, თუმცა არსებობს გაუთვალისწინებელი შემთხვევებიც. ამჯერად ყველაფერი გავთვალეთ და სამუშაოები ყველანაირი სტანდარტის და უსაფრთხოების დაცვით მიმდინარეობს. ჩვენ შევისწავლეთ პროექტის დაწყებამდე იმ სოფლების მდგომარეობა, რომელსაც სიახლოვესაც გადის გვირაბები და შევისწავლეთ სამუშაოების დასრულების შემდეგაც და შევიზღეთ დარწმუნებული თქვათ, რომ ჩვენს მიერ ნაწარმოებ სამუშაოებს პრობლემები არ შეგვიძლია. რა გარანტიაა, რომ ერთხელ უკვე ჩამონგრეული გვირაბები აღდგენის შემდეგ აღარ ჩამოინგრევა და აჭარის მაღალმთიანი რაიონი არ დაიტბორება? ადგილობრივი ოპოზიცია ამტკიცებს, რომ რისკი ისევ არსებობს და ხელისუფლების თამაშმა ხალხით შესაძლოა რეგიონი უდიდესი კატასტროფის წინაშე დააყენოს. პროექტს, რომელსაც უნდა მოეტანაო მასშტაბური სარგებელი ხულოს მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის, ფაქტიურად შეიძლება ასე ითქვას, რომ ჩაფლავდა საერთოდ. ვერანაირი ხეირი ამ პროექტისგან ხულოს მუნიციპალიტეტმა ვერ მიიღო და ჩვენ ნაცვლად იმისა, რომ გვეხეირა, პირიქით შევიქმენით პრობლემები, აბსოლუტური უწყლობა გამოწვეული ჰესების მშენებლობით, აბსოლუტური ეკოლოგიური კატასტროფა მხედველობაში მაქვს, გამხმარი და დამხმარი ხეები და ტყეები და აბსოლუტური საერთოდ უნიათობა ხელისუფლების მხრიდან, მიტოვებული ხალხი და კომპანია ერთმანეთის პირისპირ, მუდმივი დაპირისპირებებით. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ჰესი დღეს გაჩერებულია. უკვე 2 წელია მშენებელი კომპანია მის მიერვე დაშვებული შეცდომების გამოსწორებას ცდილობს. ექსპერტები ამბობენ, რომ ვერ შეძლებს და რეალურად 420 მილიონი დოლარის ინვესტიცია, რომელიც აჭარას უნდა მოხმარებოდა, წყალში გადაყრილია.